შეცვალეს სახურავი თვეში 49 ლარიდან. შეარჩიეს ზომა, ფორმა და ფერი. ნოვა იყიდე პირველისგან. ყოველდღიური აბების სპონსორია სახალხო აფთიაქი. საიმედო ფარმაცია ყველასთვის. სახალხო აფთიაქი. ყოველდღიური აბების სპონსორია ზედაზე. ზედაზე. აბარა. გამარჯობა, მე ახალი დარბაზი მაინტერესებს. ასეთი არჩევანი, ხარისხი და რაც მთავარია დაბალი ფასი. მაგარია ბელუქსი. მონტერეი ლუქსის სახურავები. თქვენი სწორი გადაწყვეტილება. საუკეთესო ხარისხი, საუკეთესო ფასი. მონტერეი ლუქს, ლიდერი ქართულ ბაზარზე. გამარჯობა, თქვენს ინტერნეტ და რადიო ყუთებშია გადაცემა ყოველდღიური აბები ვასიკო ოდიშვილისგან და მე გადაცემის სამყარო ვასიკო ოდიშვილი გახლავართ. გახსნა გოგიმ პირველი ბეჭედი და ყველა ქართველის ოჯახში სტალინის სურათი იხილა. შემდეგ გახსნა მეორე ბეჭედი და იხილა მხეცი ორი რქით, ერთი ბლანჟეტა და 13 ვიდეო კამერით. გოგიმ ხვალაც გახსნა ისევ ის მეორე ბეჭედი, მაგრამ მხეცი იგი ვეღარ იხილა. გოგი თოფაძის წინასწარმეტყველებით ხვალ ჩვენ აღარ ვიქნებით. დეპუტატს არ დაუკონკრეტებია იცის თუ არა წინასწარ მოსამართლე თამაზ ურთმელიძის გადაწყვეტილება, თუმცა ოპოზიციას ეჭვი აქვს, რომ თოფაძემ სწორედ ხვალინდელი პროცესის ბოლო აკორდი დააანონსა. ეს აი აქ დადგით ესე რუსთავი. რომელიც ყველა აღარ იქნება. ნაციონალურ მოძრაობაში აცხადებენ, რომ თოფაძემ დღეს კოალიცია ქართული ოცნების გეგმა დააანონსა. მოკლედ რუსთავი 2 როგორც იქნა მიხვდა, რომ მისი ბედი ურთმელიძის გამოცხადებაზე კი არა, თოფაძის გამოცხადებაზეა დამოკიდებული. ანუ არ არის საჭირო დაელოდო, რას გამოაცხადებს ურთმელიძე, თუ მანამდე თოფაძე გამოგეცხადა. არა, ნამდვილი წინასწარმეტყველია ეს გოგი რა. გოგი წინასწარმეტყველი, წმინდა გოგი. არა, წმინდა არა ისა. გაუფილტრავი გოგი წინასწარმეტყველი. აბარა, კაცო. ერთ დღეს სტალინზე თქვა რაღაც და მეორე დღეს სახლების სტალინის სურათებით გაივსო. შესაბამისად წარმოიდგინეთ ახლა რუსთავი 2-ს რა მოუვა. ისე კაცო, შენი ბრალიც არის რუსთავი 2 რა. რას დადიხარ კაცო ამ გაუფილტრავი გოგის სიტყვაზე? აგერ შეეწესიერი ვიმე და იმის სიტყვაზე გევლო. მაგალითად ისა, ჩემი მაღარ. არ გერჩივნა? ახლა კარგი დროსია. ეგ უკვე ოდესაურში გადავიდა და არის ხო შეერად. ხო და ახლა კი მინდა რომ დაგამშვიდო, მაგრამ როგორ დაგამშვიდო, როცა მეც ვიცი რომ გოგიმ რაც თქვა, ჰაერზე არ იტყოდა. უეჭველი ვიღაცა კომპეტენტურმა დაურეკა და იმან მიაწოდა ეგ ინფორმაცია. რაღა ვიღაც კომპეტენტურმა კაცო, შინაგან საქმეთა მინისტრის დარეგილია. რა? არა კაცო, რა მღებრიშვილი. მღებრიშვილი რა შუაშია კაცო. ბერია ვიგულისხმე. ბერია. რუსთავი 2-ის შემძრევის ამპლიტუდამ შორეულ დასავლეთშიც მიაღწია. ვაშინგტონი შოქშია, პარიზი საგონებელში, რუსთავი 2 კი მეცხრეცაზე. ბოლო 24 საათის განმავლობაში რუსთავი 2 არაერთი საერთაშორისო ორგანიზაციისა და მედია საშუალების ყურადღების ცენტრშია. ევროკავშირის მიერ გავრცელებული განცხადების შემდეგ ვრცელ სტატიას ფრანგული ფიგარო აქვეყნებს, სადაც ნათქვამია, რომ ხელისუფლების მხრიდან წამყვანი ქართული ტელეარხის ხელში ჩაგდების მცდელობა ქვეყანაში დემოკრატიის დასასრულის საშიშროებაზე მიუთითებს. რუსთავი 2-ის ირგვლივ განვითარებულ მოვლენებს სარედაქციო სტატიით ეხმაურება ვაშინგტონ პოსტიც. ვაიმე, ჩამოკრა უბედურების პოსტმა. ხედავს ეგ რასერენ ლე ფიგარო და ვაშინგტონ პოსტი. ახალგაზრდა ქართულ დემოკრატიას საფრთხე ემუქრება. თავისუფალი სიტყვა სიკვდილის პირას არის. არა უშვებს ახლა. ნახავს ამას თოფაძე და ლე ფიგარო და ვაშინგტონ პოსტი ხვალ აღარ იქნება. ისა ცოტა უცნაური წარმოდგენა კი ქონიათ ახლა თავისუფალ მედიაზე ვაშინგტონ პოსტსა და ლე ფიგაროში, ხო? რაღაცა არ მახსოვს იმედის დარბევის და მაესტროში ყუმბარის შემოგდების დროსაც ეგზნოთ საფრთხეები. არა, ახლა შეიძლება იგზნეს კიდეც, მაგრამ ამის შესახებ დიანა ჯოჯუას გაბწყინებულ თვალებს რაღაცა არ მახსოვს რომ რამე ემცნოს. დიახ, იმიტომ რომ მხოლოდ რუსთავი 2-ია თავისუფალი სიტყვის ფლანგმანი. რუსთავი 2-ზე გადის დემოკრატიის ხაზი. არა, კაცო, 100%-იანია ვაშინგტონიც და ისა ლე ფიგაროც. გავზარდო, რატო 100%-იანი? რატომ და იმიტომ რომ მათი ობიექტურობა რომ ეჭქვეშ დააყენო, რუსეთუმე და ანტიდასავლური უნდა იყო. არა და კაცო, ახლა რომელიმე რუსულმა არხმა ORT-მან რასიამ რო გამოუცხადოს ახლა რუსთავი 2-ს მხარდაჭერა, უფრო ლოგიკური იქნება. იდეოლოგიით უფრო ახლოს არიან ერთმანეთთან. უბრალოდ ახლა რუსთავი 2-ს არ გაუმართლა და ახლა ოპოზიციაში აღმოჩნდა. აბა მართლა ისეთებს წერენ კაცო ვაშინგტონ პოსტი და ლე ფიგარო, რომ ამ საქართველოში ხა რა ხდება იმის აზრზე არ არიან, ან დემოკრატიის. ალბათ უფრო პირველი. ან შეიძლება ხა ყველა მედიას ყავს თავისი გიორგი გაბუნია და დავით ნიკურაძე და ლე ფიგაროობენ რაღაცას.
რუსთავი ამბობს, ხვალ ხურავენ თოფაძემ თქვაო. მერე თოფაძის ნათქვამზე ატეხეთ პანიკაო? არა, კაცო, რა თოფაძის ნათქვამზე? ვითომ არ იცით, რომ ეგ თხემალაძის რუპორიაო? ნაცებს ეკითხებიან ვაშინგტონ პოსტისა და ფიგაროს კრიტიკულ სტატიებზე რა სიტყვით? არაფერსო. რატომო? არ არის ახლა ლამაზი საკუთარ ნაწერებზე ლაპარაკიო. სერგო, რაღაცა წერილია ევროპიდან მთავრობისთვის და გაურბენინე რა. რა სიწერებიან და ეხლა სუფრა გვაქვს გაშლილი, ღვინო თქვენ წამოიღეთ და ჩაუჯდეთო. ხო, კიდე ისაოცა, პრასი არ გვინა გვაქვსო. ხო. ქართული მწვანელი რუსულ ბაზარზე ბრუნდება ერთწლიანი მოლაპარაკების შემდეგ მოსკოვი პროდუქტის იმპორტზე თანახმა. აგვაქვს ის რა გვაქვს. სწრაფად იზრდება ევროკავშირთან ვაჭრობის ტემპები, მაგრამ ამავე დროს ახლა ჩვენ გვინდა რომ სხვა მიმართულებითაც გქონდეს ჩვენს მეწარმეს თავის პროდუქციის გატანის საშუალება. რუსულ ბაზარზე საუბრისას მართლ გუნდს ოპონენტებმა დღეს ევროპული ბაზრის მნიშვნელობა შეახსენეს და ამ მიმართულებით გააქტიურებისკენ მოუწოდეს. ოპოზიციაში ფიქრობენ, რომ ევროპულ ბაზარზე ქართული პროდუქციის მოსახვედრად მთავრობამ არაფერი გააკეთა. რუსული ბაზარი კი დაბალი ფასის გამო მწარმოებლებისთვის არახელსაყრელია. საქართველოს ხელისუფლებამ მთელი ეს წლები დაკარგა ელემენტარული ნაბიჯების გადასადმელად. არა, მოკლედ ვერ მოაწონებ ამ ხალხს ვერაფერს რა. არ გაიტან არსად, რატომ არ გაგაქვსო? გაიტან რუსეთში, რატომ ევროპაში არ გაგაქვსო? გაიტან ევროპაში და მე იმას გეტყვიან, როდემდე უნდა გვიამაყებოდეს, მარტო ჩაკრულო რო არის კოსმოსში. რატომ ოხრახურს არ უშვებთ? და ასე კაც. თან ისე წუხან ნაცები თითქოს მან დროს ევროპა სულ კამა ბეიბის ყვიროდა და შვედურ მაგიდას ვერ ნახავდი ქართული მწვანელის გარეშე. თან ცოტა კაცო საწყალ ოხრახურშიც იფიქრეთ ხო? რა გინდათ კაცო, გავიდეს გარეთ სანამ შანსი აქვს. თვალს წყალი დაალევინოს, თორემ ოხრახურშია კაცო, ნიაკური ყარა, მეორეთაც რომ მოვიდეს. უბრალოდ ორი ნაკლი მაინც აქვს ახლა მწვანელის რუსეთში გატანას. ჯერ ერთი რომ ეგრე შეიძლება ახლა დამატებითი შემოსავალი მიიღოს მეწარმემ და გვინდა ახლა ჩვენ კმაყოფილი მეწარმე არ გვინდა. და მეორეც მწვანილი ვიტამინებია. ვიტამინების სიძლიერე და რა გამოდის რომ ახლა რუსეთს ვაძლიერებ? არ ვიცი ახლა მოკლედ ფაქტია რომ მწვანილის გამოც ჩხუბობენ ესენი ხო და რუსეთში თუ არა სადმე მაინც გაიტანეთ ეგ მწვანილი, იმიტომ რომ რაც უფრო ნაკლები კინძი დარჩება ამ ქვეყანაში, მით უკეთესი. კი. ოდესაში ქალაქის მერის არჩევნები გაიმართა და მასში 53%-ით გენადი ტრუხანოვმა გაიმარჯვა. როგორ მიხარია, როგორ რომ ოდესაში პოლიტიკური პროცესები მშვიდად ვითარდება და არა ისე ჩვენთან რო იციან. ამიტომ გავაგზავნებ სიამოვნებას და ნიუსის კითხვას. ოდესის გუბერნატორი კვირას ჩატარებული მერის არჩევნების შედეგებს არ ეთანხმება და საპროტესტო აქციის გამართვას აპირებს. სააკაშვილმა და არჩევნებში დამარცხებულმა მისმა მრჩეველმა ალექსანდრ ბოროვიკმა მოუწოდეს მხარდაჭერებს ოდესის საოლქო სასამართლოსთან შეიკრიბონ, სადაც არჩევნების შედეგების გაუქმების შესახებ მათი სარჩელი განიხილება. ბოროვიკი აცხადებს, რომ ტრუხანოვმა ბარიერი ვერ გადალახა და მეორე ტურია საჭირო. ვიშ არა კაცო, ქართული უბრალოდ ნაცური სისხლი, ნაცური სული, ნაცური სიტყვა, ნაცური გული მაინც სულ სხვა არის. მაინც გადავიდა ქვევრიდან ხაფში, ხაპიდან დოქში, დოქიდან ჯამში, ჯამიდან რიუმკაში და დღეს მაღალის, ზურას, დავითის და ეკას ნაქონის სისხლით ოდესის ფართო ქუჩებში მაღალ შენკო, ზურა, დავითი და ეკა დადიან. და ეგ ჯერ კიდევ არაფერი კაცო. ხვალ უნდა ნახო ავტოკოლონა რო წამოვა წელენჯუკიდან. მერე მოსამართლე ურთმელ შენკოს ფეხქვეშ მიწა რომ დაეწובה. მერე ბოროვიკი ტრუხანოვის მერის კაბინეტში რომ შეუვარდება და სალას შეუჭამს. ხო, ბოლოს რა იქნება? რა ვიცი ახლა, ძალიან თუ გაატრაკეს და დაშლა აღარ მოინდობეს, მიუბრუნდება ჩემი მაღალ შენკო და დაარბევს. ხომ იცით კაცო არც ეგეშლება. არა და რა გინდოდა თოდესელებო? ხომ არ და შეგეძლოთ წყნარად გეცხოვრათ. ჩვენი გამოცდილებიდან მაინც რატო ვერ ისწავლეთ, რომ ეგ თავის გვერდზე არჩევნების გაყალბებას ვერ იტანს. რით ვერ გაიგეთ, რომ არჩევნების გაყალბება მაგას დაპატენტებული აქვს. დაპატენტებული. ნაცმოძრაობა საყდურობს ოცნებას. მწვანილი ევროპაში რატომ არ შეგაქვთ? იმიტომ რომ იქ ჯერ ისევ თქვენ შეტანილს ჭამენო. მაღალ შენკო ბრძანებს ჩვენი საპროტესტო აქციის დაწყებამდე გვირილა მომიტანეთო. უი, ახალი რევოლუციის სიმბოლო გვირილაო. არა კაცო, სიმბოლო კი არა. ბოლო გავარკვი ახლა შეუერთე თუ დავარბიო. ეს გახდათ გადაცემა ყოველდღიური აბები ვასიკოვიჩვილისგან. ნუ მიიღებთ სხვა აბებს. შეცვალეს სახურავი თვეში 49 ლარიდან. შეარჩიეს ზომა, ფორმა და ფერი. ნოვა იყიდა პირველისგან.
ყოველდღიური აბების სპონსორია სახალხო აფთიაქი. საიმედო ფარმაცია ყველასთვის. სახალხო აფთიაქი. ყოველდღიური აბების სპონსორია ზედაზე. ზედაზე. აბა რა. გამარჯობა. მე ახალი დარბაზი მაინტერესებს. ასეთი არჩევანი, ხარისხი და რაც მთავარია, დაბალი ფასი. მაგარია ბელუქსი. მონტერეი ლუქსის სახურავები. თქვენი სწორი გადაწყვეტილება. საუკეთესო ხარისხი, საუკეთესო ფასადი. მონტერეი ლუქსი. ლიდერი ქართულ ბაზარზე.